ქართული ოცნება უკვე 2 წელია ხელისუფლებაშია. როგორ შეაფასებთ მათ მუშაობას? არაფერი დაპირებები არ შესრულდა. პენსია მოგემატება თუ არანაირი მომატება არ აყოფილა. მკვლელობები უფრო გახშირდა, გზაზე ვერ გაივლი შიშითა და ელდით დაღამდება, არავინ არ ჩამოგევარდეს სახლში. აი მაგალითად პენსია რო აიღო, საღამოთი არ უნდა გეშინოდე ვიღაც არ მოვიდეს დარტაგაცვე. აი გაუარესდა იგი, მაგრამ არის ქურდობა დაიწყო. უარყოფითად, იმიტომ რომ არაფერს არ აკეთებენ. პენსიას უყურებთ ხალხი და თავიანთ პრემიებს უყურებენ მარტო. დაპირებები ბევრი ქონდათ, არც ერთი არ შეასრულეს. დიდი არაფერი არ გაუკეთებიათ. არც ჩემთვის არ შეცვლა. ემ წუთში აფთიაქიდან მოვდივარ, აი საკმარისი ის რაც გამოწერილა პენსია არ ამყოფნის, რომ ვიხმაროთ ნორმალურად. ჩემთვის ახლა პირადად არაფერი არ შეცვლილა, იმიტომ რომ სამსახური არ მაქვს და პენსიონერი ვარ და ყოველ შემთხვევაში ჩემთვის არაფერი. ძალიან მაგრად, ძალიან კაი ხალხია. შრომობ ამ ხალხს ჩვენ გვინდა უცბად ავშენდეთ, მაგრი არ არის. რა ვიცი, ხა ძალიან ცოტა დროა ჯერ რო შეფასება, მაგრამ ჩვენ სოფელში პირადად უკმაყოფილებები არა ვართ. ვისაც რა გვიჭირდა, ისე ვართ. აბა არაფერიც არ შეიცვალა. პირიქით არის უარესობისკენ ყველაფერი. ნოლით ხო, მაგათი მუშაობა. უარესობა. მუშაობა შეწყდა. მაშინ უფრო იყო ეხლა უფრო. ვერ გიტყვით რომ ბოლომდე კმაყოფილი ვარ, მაგრამ უსასტიკეს რეჟიმთან, რომლის მსხვერპლი ვიყავით თითოეული მოქალაქე, რა თქმა უნდა, უკეთესად შეუძლია შევაფასოთ. საერთოდ ნათქვამია, რომ დრო ყველაფერს აჩვენებს და დრომ უკვე ნაწილობრივ აჩვენა, რომ გასაკეთებელი ცოტა კეთდება, სათქმელი ბევრია. პირადად ამ მთავრობით ჩემთვის არაფერი არ შეცვლილა. არც უკეთესობისკენ, არც უარესობისკენ. არც დაპირება ვიცი და არც შესრულება ვიცი. არაფერს არ შესრულება. აზრი რაც გლეხური მაქვს ეს ამბავი. არავინ არაფერს არ გარგებს, თუ შენ ხელი არ გაატოხოს, არც ოცნება და არც ნაციონალობა. მაგას ჩაიგდეს ხელში გაპარტახებული ქვეყანა. მაგას უნდა დრო. უნდა გამოსწორება. რა ქნა? დიდი სხვაობა არაფერი არ არის. მე ესე ვთვლი რა ვიცი, პირადად. ჩემთვის არაფერს არ შეცვლილა. რავი, როგორც მაშინ იყავი, ახლა ისე ვარ. ნუ ესეა თუ ისე დადებითია რა. პირდაპირ შეიძლება ითქვას, დადებითია. როგორც დაპირებები იყო, ის დაპირებები არ შეასრულეს. არც ერთი პარტია შვილო გლეხით ვინ არ არის, უკვე არის თავიანთი. დადებითად. ვინც გინდა დააყენონ ცხოვრება იგრია არეული დარეული, ამ ცხოვრება გასწორება ძალიან ძვირია, ამას დრო უნდა. ხო და ნუ გეშინიათ, თან და ყველაფერი შეიძლება მე ვერ მევესწორ, მაგრამ ახლა გაზოგ მეესწორებით. ზოგი შესრულდა, ზოგი ვერ ახლა, ყველაფერი ხო ვერ შეასრულებენ ეგრე უცბად. ზოგი შესრულდა, ზოგიც შესრულდება და ასე რა, უცბად ხომ არ აშენებულა ქვეყანა. ჩემთვის პირადად არაფერი. მე ახლა მუშევარი ვარ, დიასახლის ვარ, არაფერი არ შეიცვალა რა. ძალიან ცუდად. რატომ? არ მომწონს.